და ახლა ის მობილში ვარ, ხო, კიდევ და ამ წამი შემოვედი. ეს გული მყავს, ეს არ გეგონა ჩემი კარი. აი აქ არის ჩემი კარი. ჩემი კარგი ხანია ამ ღვთისა, ამას ველოდები, კარგი ხანი არ იკეთება. ანუ რა ის არ იყიდება და დონარუმა არ მოდის. ხო აქ რაღაც აქ ისინი მყავს. რა ვიცი. ჩემი ფეხბურთელები არის უკვე მყავს. კი, მოდი ახლა. გიბინოთ ყველაფერი ჩემ ფეხბურთელებზე. იგივე შევიდი და კვარცხლეა მყავს 114-იანი. 111-იანი ჯექსონი, ნიკოლას ჯექსონი ეს არ გაიგებს, ორი გოლი საყავს და შევარკვი და 110-იანი, აქ პირლო 113-იანი, აქ კლუვერტი არის, ხო ეს კი კლუვერტი 110-იანი, რიბერი 113-იანი, მარკოს ალონსო 111-იანი, რა ამას რა ქვია? ბარზაგალი ძახი არის და კონტესი 172-იანი, კულიბალი 112-იანი, ვან ბისაკა 112 ეს კივია 119 თუ 113-იანი და რობერტ სანჩეზი 117-იანი კი 117-იანი. 116-იანი მყავს. აქ ესე რაღაცა არის. ნუ აქ ფული ავიღე. იქ დიდი არაფერი აქვს. ვინაივე და აქ ყველაზე ძლიერი ვინც ხო ის ავგდე. ანუ მოდი ასე გეტყვით რა. სადაც იყო ყველაზე ძლიერი ისინი ავიღე რა. იმიტომ აქ ბენზემა უნდა ხო სტრაიკერი არის. მე შემოვი თუ არა მაგის ხო ეგრე ვარჩიე და. მბაპე. ჯეჯავი მბაპე. არა, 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 არა. არა, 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 არა. აბა რა. 37 35. ე, და 51 აქვს. და ასრულე. და დასულ ფიზიკალი. ეს ესე ვაიმე, ვაიმე. აი ახლა ფრენდი. ნატჩ. რა იყოს ეს? მოდი, come on. Come on, baby. Come on. არ უნდა თამაში კაცო. ვიწვევ, არ უნდა თამაში. გამოვიწვი, არ გინდა ბიჭო თამაში, კაია. სხვა არავინ არ არის, მარტო ეს არის, კაი ხა. რა თამაშეთ? შემოდი. მოდი. ცხავ. ჩვენ ბატონი არ იცის ხელი ბატონი. მიდი რა, კაი არ მინდა რა. არ მინდა ნუ. ხო, აი. აქ. პირველი ხუთი ყველა დარჩა. 2100 გულ არ მინდა. რა გავაკეთო ახლა, აი ძალიან. ეს ორი ჭიდი. ჩემი არის ეს ვიყიდი ხო? ეს გასვი და მოვიცილო რა. ხდება და მე შენ არ მინდა გამოტეს. ჰოპა, ტრივო სტარტი. How many times has iPhone won the სწორი არა. რომელია სწორი ეს? აუ, ეს როგორი შემდგა, კაი, next. ოპა, კლაფი 1999 მგონია. 34. აბა რომელია? 18-ში? კაი, მოდი ჰაინც დავაჯერო. No, no way. საუდის არაბეთში, სამხრეთ აფრიკაში, სამხრეთ აფრიკა. კი, გვარია. ხო შემიძლია დამესკიპა და თამაში მithამაშე იქ. ხო შემეძლო არა? ეგრეთ იაპონელი ბოდიში, აუ იაპონელებო ყველას ჩემგან ბოდიშით რა ბიჭებო რა, ბოდიშით რა. ბოდიშით. ესენი ლუქი არის. Sorry, ახლა კი, რავი, არ მინდა დავადოთ, მაგრამ მაგის სხვა თამაში ჩავიდეთ რა. გოლი და ტოპ გოლში და თან გეტყვით ის რა თამაშიც არის. რა უკვე გადაღებული მაქვს. უი ეს ჩუტ ვარ. ყოფილი ჩანახოს. 34 ქულისაკენ. აი, შუაში ეს არის შეხი და საერთოდ არაფერია. მიდით რა ბიჭებო რა, ეუ ეუ, ალ აჰლი. რეალის წინააღმდეგ ბონო, აუ სერიოზული. 38-იანი მაშინ. ეს ვაიმე რა კაი პასია. ეს პასი არ უნდა გმოდეს, კიდევ კარგი კაია, ამიტომ. ჰო კარტის კაი გადაცემა. ნიკო უილიამსი ისე აი აქ უკვე არა გამიჭირდება და ესეთ გოლს ქეთნა, ანუ ერთ-ერთზე აქ ამ ფეხბურთელი გავალ და გავიტან. ანუ იზი. აუ ჩვენ ისევ კი გვაქვს არა იქ შევამალ შუქი ხო და ჯემ. ხო არა ხო და ხმა მაქვს. ნუ ჩემი ხმა გაიგოთ კარგად და ეგ არის. რა ეგ არის ვაიმე. აი ესეთი მომენტები თუ შემექნა უნდა გამოვიყენო, თორემ მეტი ესეთი მომენტი კი არ მექნება. მობაც, აბა რა, აბა რა, აბა რა, აბა რა, აბა და აბა აბა რა. კარგი ხო. აუ აქ ეს ხო ვერ დავჯექეთ ეს რაც რა სჭირს რა. არა რահმანი ატარებიო. ოი დამკვდარი. ისი. ისაკი. ბაჩ. მეგობრებო, ავად ვიყავი და მაგიტომ ვიდეოს ვსრულებდი, მაგრამ ახლა დავიწყებ აქტიურობას. და რა ვიცი. აბა, შაბათს კი ამ კვირას. ფუ, იგიდე კვირას. კარგ ვიდეოები გელოდებათ. კარგი ვიდეოები გელოდებათ რა, ანუ Roblox-ს წილებრინაც გადავიღებ. ნუ უკვე დაგემული მაქვს რევით უნდა გადავიღო, მაგრამ შეიძლება ახლაც ვითამაშო მაინც. ანუ სტილ ბრეინი გელოდებათ ეგ უეჯველი. გადავიღო რა გადაღებული მაქვს, მაგრამ კიდევ შეიძლება გადავიღო სხვებიც და ეგ ესმება მარტო შაბათ კვირას ანუ შაბათ კვირას ბევრი ვიდეო გელოდებათ რა. ჰუ მე დავდი კარგია. თან ახლა ძალიან ღამეც არა, საღამო არის, რავი, რვა საათია. აგერ თქვენც ხედავთ და უბრალოდ გარეთ ბნელა და ხო ხერარდ მორენო არის, ხო ხერარდ მორენო თუ ჟერარდია თუ ხერარდია თუ ვაი და რა ქვია ამას? ხერარდი, ხერარდ მორენოა თუ ჟერარდ მორენო თუ რა რას ეძახიან? ხერარდია თუ რას ქვია ხო რა დავაგდე ხერარდ მორენო ხო ხერარდ მორენო თუ და ალრაიტ. აი მოვასწარე. ნუ და. არ წერია ამას. ჟერარდ მორენო აწერია. ჟერარდ მორენო არ არის და ხერარდ მორენო არის. ბავშვები და ნიკო უილიამსი ისე მოიყვანა და რამდენიანი ხაოსა ვერ დავინახე. ნეტო რამდენიანი ხაოს. ცოტი ხერარდი მაიკო კორტონია ვარ ვერ დაეწევა ვერ დაეწევა ვერა. კარგი არა უშავს ვაიდე რა. კორტონი კარგია, კარგი არა. დასხდარი, დასხდარ, არა, დასხდარ, არა, არა. არა, არა. თავიან რო ისი პასი და ანგისა ვერ გაიტანა ზამბო ანგისა. ზამბო ანგისა, მაგრამ ნო ზამბო ანგისა. ოპა, ნატანი გორდონი, გორდონი ხერარდ მორენო არა. ლიგალაივი, გავინეს გადაცემა კიდევ კარგი. მე რო გამიჭედა ხერარდ მორენო არა მეკარე. ბონუ. მადლობა პასისთვის. გარტე მიდი. კარგია, არა რაჰმანი, არა, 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 ანგისა. ოპას, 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 კარგი გადაცემა გაქვს, არ მაქვს სახი. არ მგონია გამიტანოს ეგ აქედან, მაგრამ ჩააჭვრა ძალიან კარგად და ლამის ჩაკამ გამოიტანა, ანუ გამსრულებები გააკეთა რა. ძალიან კარგი ცვლილებები. მომენტებიც აქვს უფრო მეტი, მაგრამ გულს უბრალოდ ვერ იტანს. ხერარდ მორენოზე გადის ჩემი კიდევ ყველა გადაცემა, რასაც ქვია და ვერ იღებს, ხან მეკარე იღებს ბურთს, ხან ჯგან ვერ მიიღო დანარჩენი ორჯერ მეკარე მიიღო და მორტონი ვერა, მაგრამ ბარერო ვაი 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 ანგისა ზამბო ზამბო უნდა გამაზო ხო იცი? ჩერდა აქ სალაჰზე, მაგრამ სალაჰი არ გამაზავს, ამიტომ ეგრევე ვარდნა. კარგია, 2-0 არის და ცოტა დარჩა და ამ თამაშს მოვიგებთ და 20 ქულა გვექნება და 14 ქულაღა დაგვრჩება შენ როგორ და გოლისთვის და არა გთხოვ არა გემუდარები არა. რატომ? რატომ ნიკო? ოპას არ მეგონა, ეს არ მეგონა, ეს ნამდვილად არ მეგონა. ახლა წინ შეტევაში უფრო უნდა გადავინაცვლო, მაგრამ ის უფრო შემომიტევს. კარგია, კიდევ კარგია. მოვიცლე უნდა ეთქვა, მაგრამ მოვიცლე კი არა. რავი, მეტი რამე მექნა. კი არ მოვიცლე, კარგად და წავიღე. ნიკო უილიამსი ცოტა ცუდი პასი გავაკეთე, მაგრამ არა უშავს. ნიკო უილიამსი, ნიკო უილიამსი, ნიკო უილიამსი, ნიკო უილიამსი, ნიკო არა, არა, მაგრამ კი, კი, დაამთავრა. აბა რა, მადრიდ რეალის ფანებს გილოცავ, ეს თამაში ჩვენი არის. ხო, ეს არაფერია. არაფერი არ არის. ვაი და უი უი, ვაშოვდი ისე კაცო. ვაი და აუბენ ცოტა ისა არაფერი არის. უი უი. დავიწყეთ, რაც იქ მოხდა, არაფერი არ არის. 20 პოინტი გვაქვს. 42 პოინტი გვინდა რომ მოგვიგოთ, ანუ დავხუროთ. მაგრამ საერთოდ ჩვენ ახლა გვჭირდება 34 პოინტი. და ამისთვის უნდა ფული არა, 200 მოწევს ფულს და ანუ ბეშიქტაში აწერია და ანუ აი აი ძალიან ძლიერია. ალისონი ჩუამენი კარგი, მაგრამ ჰაკანი სად უყენია? ჰაკანი სად უყენია ეს მომეწონა ჰაკან კანჯანოგლუ არც ორ ადგილას უყენია. და იმედი მაქვს ამ შეცდომას გამოვიყენებ. შეცდომას პირიქით. ანუ შეცდომას და შეცდომას. კარგად ამოვიდა ცენტრალური მცველიად უყენია ჩუამენი. არა ეს არც ისე დიდი შეცდომა არა, ეს არა საერთოდ შეცდომა, იმიტომ რომ ცენტრალურ მცველად თამაშობს ხოლმე ჩუამენი, აქ ბელინგემმა დაარტყა უბრალოდ. ანუ ასეთი შეცდომები თუ იქნება, დაარტყა რა მოიშორა უბრალოდ, ანუ ასეთი შეცდომები თუ იქნება, თუ ექნება ვაიდი რა. ამ კაცს მაშინ ყველაფერი გამოვა ეს ნატანი ეს აქ ნატანი აქ და შევარდით. ასე მალე ორი ცვლილება ის გავუგია, მაგრამ კაია რა უშავს. ან თუ თამაში არის აწყობილი ცვლილებებს რო ვაკეთებ ხოლმე და რომ რომ გავაკეთე ადრე, ანუ ვაიდი და ადრე რომ ვთამაშოდი, თამაში არ იყო საერთოდ დაწყებული, ცვლილებები რომ გავაკეთე რა.. ხო და მეგობრებო, მერხევა. ხო და ეს ისა ფუი და სანამ წამოვედით არ გადამიღია. ანუ როგორ ამოვედი, რანაირად ამოვედი და ამისთვის ძალიან დიდი ბოდიშით და მიდი რა ბიზოტი, პატარები იო გორდონი, ხეჯაზ მორენო, გადაცემა ნიკო უილიამს. კარგია ნიკო. ოი, არა, კარგია. ეს ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა. ფუ, აქ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა საჯანივში. ჩაწოდება ხერარდი გამოიტანეს. არა, უდი, აქ არ მგონია გაქვს კაია რაჰმანი. ისევ რაჰმანი, არა, უდი უგარდე. უდი უგარდე. არა, მაგრამ ნატანი. ისაკი. უგარდე. უგარდე იქით. არა, უგარდე, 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 უგარდე. 1-0. ეს მანუელ უგარტე. მეგობრებო, ხო მე ძალიან ემოციური ვარ და მგონი რატომ მაგიჯოქს. მოვიდა ამ აქ ჩვენ ყველაფერს შევძლებთ, მორჩა ეგ არის. ოღონდ აქ უნდა გავიდანო, აქ უნდა გავიდანო, როგორც ნამდვილ თავაში ფეხბურთს. აქ ისე ალბათ არ ვთამაშობ, იმიტომ რომ დებილად ვსვამ. არა, ხანდახან ეგრე არ ვთამაშობ, იმიტომ რომ ანუ აქ უფრო კარგად ვთამაშობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტელეფონი არის, ხო, მაგრამ სინამდვილეში კარგად ვთამაშობ. რა ვიცი, როგორც მეგობრებიან და არ ვიცი რა არის, შტერი ვარ. უბრალოდ შტერი ვარ და ეგ. ნიკო უილიამს ღერარდ მორენო! არა, მაგრამ აი ჩვენია. მაინც ჩემია ბურთი. იქიდან არა, ხერარდი, ხერარდი, ისევ ხერარდი რა. ხო, მეგობრებო და საქართველოსთან ეს არ გერაცავთ. ქართველებს და ესპანელებს აქედან რავი, მოგინთ მოაძმაო, სადმე თუ ჩემი სახლით არ თუ მის საიდანმე, არ ვიცი როგორმე გილოცავთ. ო, ჰალანდი შემოიყვანა ძმამ. გილოცავთ თქვენ ნაკრების გამარჯვებას რა. ხო, მეგობრებო, გადავგდო, ანუ ეს შეცდომა მაქვს ეგრე უბურს აკეთებს და განჩა ნუღლუ აქეთ დაცვაში. და ეგ ჩემთვის კარგია ეს მეორე ქანჩანოგლუ ეს ნახევარ მცველი. ანუ უფრო შეტევაში არის და თან რა და ეს მე ძალიან გამომადგება, ამიტომ აქედან უნდა შევუტიო. ბას ეს ხო მგონი ჰაკანი. არა, მე აქ იქნება, ალბათ გაიყვანა, არ ვიცი. მაგრამ ერთი ცვლილება გაგითა მარტო. აქ იყო არა, ჰალანდს კარგი პასი გაკეთა, კარგია. და რაბიო, ვაიმე, ვაიმე, მბაპე, მბაპე. მბაპე ძალიან სწრაფია რა, იოია. მოდი გავიდეს, მერე ვერ შემოვიდეს, კაი იქნება მახსოვს. აქედან მოვიდა უფრო აჰა, აქ ისაკი მოიგებს არა? რატომ არ ახდა არ ვიცი. არა, ჰალანდი არა, სეივი კარგია, ბიზოტ, ბრავო. გადავრჩი და ეს ნამდვილად ჰოლანდელმა არის ის. გადადით ჩემს ვიდეოზე, ანუ ეს არ არის ნამდვილი გადადით ჩემს, შემოდით ჩემს YouTube არხზე, ნახეთ ერთი ჩემი ვიდეო, ერთი შორტის ვიდეო და მანდ ნახოთ პატარა სუქან და ძალიან სწრაფ და ძალიან ბევრი გოლის გამტან ერლინგ ჰალანდს. მეგობრებო, მე მაგ ვიდეოს იმდენი ნახვა აქვს, რამდენი მე გამომწერი არ მაქვს, ანუ ნახვებს ვაკეთებ ყველაფერს. ხალხო, გამომიწერეთ და ისაკი, ისაკი, ისაკი. ბრავო ისაკ, ბრავო ისაკ. აი. აქ ჯუდ ბელინგჰამი აქვს, სალაჰია, სალაჰია, ვაიმე, ჰერნანდესი მიდი. ეს არ მაწყობს, მაგრამ ის მაწყობს, რომ მაგას და ოთხ-ორია, ოი. მეთქი ეს აი მან გადააგდო. მე გადამეგდია და არც ვიცოდი ეს ყველაფერი ნიკო. მარტივად გამოიტანა აქ მიიღო. მეთქი მიიღო და ეგრევე კარგად დაარტყა ბარეირო, კიდევ კარგი. შეძლო და მოდი გადაარჩინა, აქეთ გადმოვაგდო და ეს არ არის კარგი. ეს ყველაფერი არ არის კარგი. როდრი. გადავრჩი აქ ბიზოტინიო, პიზოტინიო, რაჰმანი, მიტომა. კარგი გადაცემა, ნიკო უილიამსი, ისაკი, ალექსანდრ ისაკი, ალექსანდრ ისაკი, ალექსანდრ ისაკი, ალექსანდრ ისაკი, მინჯეო, გორდონი, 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 გორდონი. რამერო არა. ნატანი არა. მაგრამ სწორია ეს თამაში, მოვიგით. რა რავი, აი არაფერი ეს, არაფერი არ დაგინახავთ. უი! ვაი დედა მართლა ვაი, ე რავი, არაფერი არ დაგინახავთ საერთოდ. აქ ეს ოპა და 34 პოინტი და 10 პოინტი აღარ მაკლია. ვიღარ ვასაც ამას არ ვთამაშობ და ამას არ ვთამაშობ. მივქცი შეიძლება. კარგი, ახლა მოდი შევიდეთ გოლში და იმ თამაშს დაგიხსენებთ. როგორი არის ადრე ორ ძმა მქონდა გადამწერილი, თუ ეს დადგინებული მაქვს თუ არა? არა, არ მაქვს. როგორც მახსოვს, არ მაქვს ეს თამაში დადებული. ანუ მგონი დაძაბული რაღაც ვიდეო მგონი არა გაგვაქვს, იმიტომ ვნახოთ რა. მოკლედ, მაქვს არა დადებული. ესე და ის არა, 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 არა. 293 ნახვა. აი ამას ახლა თქვენ ნახვა. აი მე ვინ არის? ორი სუქანა სწრაფი და როგორი ქანდარი. აქ აი რაღაც უნდა გამოგეთ მაგალითად. მე და მე უნდა ვაინი. ერთი წამს არა? ორი კომანდა ლიო მაგას თამაშობს რა იყო. ოპა რაც კარგი ეს არ დადებული ჩვენთვის გოლის ვიდეო და ანუ არ მახსოვს რომ და ასე ეს თამაში გვაქვს გუნდი, ამ გუნდის მფლობელი ვართ ჩვენ, არც გამოაქვს არაფერი. აქ რაღაცა მისიები არის, უნდა შევასრულოთ აქ რაღაცა ესენია. ანუ აქ მისიები არის. აქ არის ეს არის ქოინი, რაც არ გამჭირდება, ეს არის ფული, ეს რაც გვჭირდება. ვიღაცების ყიდვა შეგვიძლია. ოღონდ აი ამ ქოინებით, სკაუტებიც არიან, აი სკაუტ. ხო, აი. ხო, ანუ აქაც ბევრი ფული არის საჭირო, თქმა უნდა და ფულებისთვისაც ხო არის იქ საჭირო, მაგრამ მინდა სხვა რაღაცებიც, ანუ სკაუტებისთვის საჭიროა ის რა და აი იმის ყიდვა არ შეიძლება ნასიბ ნასიბ ვარ. თუ არსები და ჩაილ ნატან ნატან ჩაილ როგორ ვიყიდი ამას ეს ხო ნუ ვინმე წესიერი მინდა, მაგრამ ხო ისე გაიჩენი მოდი. არის ორი რამე ასეთი არ არის. ეს დომით არის ეს. კიდევ ეს დომით ალბათ ისეა. ოი ოი ოი. ეს დომით რა რა. ეს უკვე მართალია. ესე კაი მინდა იყოს ორი ორი დომი. ის რომ მოვიწო და აი ასეთი. ავედი 58-ზე. ოპას და რაღაცები შევასრულე. ოპა 71 არის. ეს ვინა? ეს მორთელი ან რაც ყავდა ოღონდ ეს არა. თან სტადლა მომყავდა და ლისონა არა. მე მერე გვახსენე ხო? აი აი აქ იგრევი მეოცეზე ვარ და უნდა გადავკვეთით უფრო წინ. უფრო წინ. 60-იანია მგონი 19-იანი ვარ. წერია ნიქტიტაო, ნიქტიტა რაღაცა. ნიქტიტა, ნიქტიტა, ნიკ। ჰიტინი. ნიკიტა ნიკიტინ, ნიკიტა ნიკიტინ, ნიკიტა ნიკიტინ, ნიკიტა ნიკიტინ. ნორმალია ეს იმიტომ სხვა ასე როცა დავაჭერ დაცვა არა ეს შეიძლება ავტოზე თამაშობ და აქ ჩანს რომ ავტოზე ვთამაშობ და ჩემ საიტი აქ ესანაც ჩანს. მარტო ახლა ჩემპიონატშიც ვარ შემოსული, მარტო აქ არის ეს კონტრშეტევები. ეს კონტრშეტევები სხვაგან არ არის. 30-იანი. ვრელით ვართ ეგრევე და რა თქმა უნდა. 67-იანი. 67-იანი მას უნდა დავაღწიო. ვაი, ვაი, ცუდი პასი გავაკეთე. სწორი გუნდი მაინც ჩემია. ხო და დროც მაქვს. და ამ დროში უნდა ჩავეტიო რა. იქნებ დავარტყა არა. აი აქ გავაკეთებ გადაცემას და აქედან აი აქ უნდა გავუგდო და ხო აი ეს არის აშ მაგას ნიშნავს და ეგრევე უნდა მოვასწრო აქ რა. რამდენიმე წამი მქონდა ჩადენილი. წამი და აი 10 9 8 7 6 ამას იწყებ ასე იწყებდა თავს, მაგრამ უნდა გავიტანე ახლა ჩემი შეტევა, იმიტომ რომ ეს წამი კონტრშეტევა მქონდა. რას? მაგია, ანუ ახლა ვიღებ უკვე 2-0-ს. იმას ერთი შეტევა ხო არა, ანუ ახლა იმას ზუსტად ორი შეტევა აქვს და შეიძლება კონტრატაკებიც ქონდეს. ამიტომ ეს მე არ მაწყობს, კარგია, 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 არ გადავიდა კიდევ, კარგი არ გადავიდა. აუ, კონტრშეტევა არა, ეს რა ხო კარგი იქნებოდა. აი ახლა ეს არის 71-იანი არის და შემიძლია ჩავუშვათ. ჩავუშვათ, გავუშვათ, მაგრამ აიღო. არა. მას. ობა. ო ჰო და კონტრშეტევა. კონტრშეტევა. მე აქ ჰავა ეს, ამიტომ აქ გავაკეთებ. რაც იმას. აქ სასწრაფოდ. სასწრაფოდ წინ მინდა აქედან და დავარტყა, რადგან მაგას აზრი არ აქვს სამი ხო. მე ის კონტრი ისე მქონდა. ამიტომ ანუ მოვიგე, მაგრამ არაერთად ამაში დასრულება. მოდიოდი აქ გადაცემა არ გამოვიდა. ოპა, კონტრშეტევა მასაც აქვს. ოპა, ეს ძალიან გრიპ ეს ხო იცი სადაც გააკეთებს გადაცემას. მაინც და. მე გადაცემას გააკეთე და არ გაგაკეთე გადაცემა და არა უშავს 2-0 მოვიგე. კარგი მეგობრებო, მოდი დღეისთვის ეს იყოს სულ და ყველა თამაში მოგავარდნი. ისე ეს ტოპ გოლის თამაშები თუ გაქვს, ანუ თუ მოგწონთ ტოპ გოლი, მითხარით და გადავიღებ ხოლმე. მე ამ დროს მშვენიერი თამაშია. ირგელცი ვარ. Yes, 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 yeah, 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 პირველზე ვარ. ახლა ეს გავაძლიერო. კიდევ, კიდევ, ახ მე აღარ. კარგი მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო და სულ აბა.